დღეს გამართა პოლიტსაბჭოს ხდომა, რომელიც ახლა დასრულდა. ჩვენ საბოლოოდ დავამტკიცეთ და შევჯერდით იმ განხორციელების გზებზე იმ ჩვენი სამოქმედო გეგმისა, რომელიც გაცხადებული იქნა 21 მარტს მიტინგზე. Და გავიარეთ დეტალები, მათ შორის შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენს მიერ გამოცხადებული სპეციალური ანტიკორუფციული კომიტეტების შექმნის გეგმაც ამოქმედდება და კონკრეტულად ამ კვირაში უკვე ჩამოყალიბდება პირველი სამი კომიტეტი და შერჩეულია უკვე რაიონები, სადაც ჩამოყალიბდება ეს კომიტეტები. ეს არის გურჯაანი, სენაკი და თბილისი გლდანი, სადაც შეიქმნება სპეციალური ანტიკორუფციული კომიტეტები, რომელიც ამხელს ადგილობრივ კორუმპირებულ ჩინოვნიკებს და სრულ ინფორმაციას წარმოადგენს მათი საქმიანობის შესახებ. Რა თქმა უნდა, ჩვენ გავიარეთ საპროტესტო აქციების გეგმაც და დროთა განმავლობაში საზოგადოებას დეტალურად მივასწრებთ ინფორმაციას, სად, როდის, რა ტიპის საპროტესტო აქციები გამართება და რა თქმა უნდა, ჩვენ ვისაუბრეთ იმ გეგმაზეც, რომელიც უნდა პარლამენტში განხორციელდეს, ვისაუბრეთ იმ სამოქმედო გეგმაზე, რომელთაც იმოქმედებს ჩვენი ფრაქცია პარლამენტში, ვისაც უნდა დაიწყოს მთავრობის გადადგომის საკითხის ინიცირება. Thank you.